ყვარელში ილიაობა აღნიშნეს 185 წლის იუბილისადმი მიძღვნილი ღონიძიებები დილიდან დაიწყო ქალაქის შესასვლელში მწერლის განახლებული ბარელიეფი გაიხსნა მუზეუმის ეზოში კი ახალი ბიუსტი. ძირითადი ღონიძიებები ილიას ტბის მიმდებარე გაიმართა, სადაც ყვარლის საპატიო მოქალაქეები დააჯილდოვეს. Ilia Chavchavadze's mshobliur mkharashim tserlis 185 tslis siubile grandiozulat aghnishnes. Movlenata epicentri Ilias tbis mimdebare territoria iqo. Ak munitsipalitetis 12-ma sopelma tematuri pavilionebi moatsqo, sadats kulinariuli masterklassebi chatarda. Garda amisa ghuinis kompaniebs da saojakho marnebs tsarmadganili khondat svadesva jishis qurdznisgan damzadebuli ghuinoebi. Misi dachashnikeba ki nebismier msurvels sheezlo. მე მინდა რომ ყველა ქართულმა იცოდეს მისი დიდი სული ყოველთვის დალოცავს საქართველოს. ძალიან დიდი მოწონება და იმ სახურმა ჩვენ ვაღვინო. ილიაობის დღესასწაულს გილოცავთ ყველა ყვარლეს და არა მარტო ყვარლეს, ყველა აქ წარმოდგენილ სტუმარს. თარიღის აღნიშვნა ილია ჭავჭავაძის განახლებული ბარელიეფის გახსნით დაიწყო, რომელიც ადგილობრივი ხელისუფლების და საკანონმდებლო ორგანოს წარმომადგენლებმა ყვავილებით შეამგეს. ამის შემდეგ სტუმრებმა მუზეუმის ეზოში გადაინაცვლეს, სადაც ილია ჭავჭავაძის ბიუსტი გაიხსნა. სასულიერო პირებმა კი წმინდა ილია მართლის სულის მოსახსენიებელი პარაკლისი გადაიხადეს. ეს არის ყველა ქართველის დღესასწაული, დიდი ილიას დღესასწაული, მისი ზეიმი, მისი დღის ზეიმი. და ეს არის ჩვენი ქვეყნის ნათელი მომავლის ზეიმი. მინდა მიულოცო თითოეულ ქართველს ილიაობა, რომელმაც საქართველოს სამოქალაქო საზოგადოების ფორმირებაში 19 საუკუნეში უმნიშვნელოვანესი როლი შეასრულა. ის ერთადერთი ჭეშმარიტი გზა, რომელიც არსებობს, ეს არის სწორედ ილიას გზა და ამ გზით ჩვენი ქვეყანა აუცილებლად მიაღწევს წარმატებას. ამ გზით დადის საქართველო. დღის ბოლოს ღონისძიების კულმინაცია საპატიო მოქალაქეების დასახელება იყო. ისინი ყვარლის მერიამ გაწეული ღვაწლისა და დამსახურების მიხედვით შეარჩია და სიმბოლური საჩუქრები გადასცა. პირველი ნაბიჯები ჩემი ხელოვნებაში აქამან გადადგმული, ამ კულტურის სახლში მან გადგმული ფეხი. და რა მედნიერი ვარ, ძალიან მედნიერი ქალი ვარ ერთი სიტყვით და უღრმესი მადლობა ყველას. ილიაობასთან დაკავშირებით საპატიო მოქალაქეების ტიტული მივანიჭით 8 ადამიანს თავისი ღირსეული დამსახურებით ყვარლის მუნიციპალიტეტის წინაშე. ილია ჭავჭავაძის დაბადების დღე ქართველ ხალხს ირაკლი ღარიბაშვილმა მიულოცა. დღეს დიდი ილიას დაბადებიდან 185 წელი შესრულდა. ილია ჭავჭავაძემ საკუთარი სიცოცხლე ქართულთა ეროვნული თვითშეგნების გაღვივებასა და სახელმწიფოებრივი აზროვნების განვითარებას მიუძღვნა. მისმა მოღვაწეობამ საზოგადოებრივი ცხოვრების ყველა სფეროში, მისმა ბრძოლამ ქვეყნის უკეთესი მომავლისათვის გაყვალა გზა, რომელსაც დღესაც მიუყვებით. ილიას ნააზრევის სულიერი საზრდო, რომელიც პოეტმა დაგვიტოვა, კვლავაც აქტუალური და სასიცოცხლოდ საჭიროა ჩვენთვის და ასეთად დარჩება ყოველთვის. დღეს უდიდესი ქართველი წმინდა ილია მართლის უკვდავი სახელი კიდევ ერთხელ შეგვახსენებს თითოეული ჩვენგანის პასუხისმგებლობას, რომ განუხრელად მივზდიოთ სამშობლოს უანგარო მსახურებისა და სიმართლის გზას. ილიაობა გალა კონცერტით დასრულდა. სტუმრების საზეიმო განწყობაზე ღამის შოუს ბენდი ზრუნავდა.